მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ ხართ არხზე დღნაჩვი Plays და დღეს ჩვენ ვითამაშებთ თამაშს სახელად Neighbors from Hell. ანუ რას ნიშნავს ეხლა ეს? გვყავს მეზობელი და სულ რა უნდა დავფრანქოთ, სულ რაღაც პრანკები გავუკეთოთ. აი სამი ტური მაქვს ჯერ მარტო გახსნილი. ოხ, რა მოხდა? ეს არაფერია. სამი ტური მაქვს მარტო გახსნილი. აი. ოხ. The first trick, TV afternoon და birthday surprises. ეს სამი ტუტორიალები იყო, ამიტომ ამას ყურადღება არ მივაქციოთ და ბევრს არ ვილაპარაკებ და დავიწყებ უკვე. ჩვენ ვართ აი ეს ბიჭი, ქვევით რო აქვს სათვალეები და ის. არ ვიცი რატოა ასე. აი. ეს ვარ მე. და უნდა დავფრანქოთ ეხლა ეს ზევით ანზორ აროზეს ღიპიანი. უკვე ცოტა ტუტორიალები გავიარე და ვიცი რომ ყოველთვის აი ამ გარდერობში რაღაცეები დევს. ეს რა არის? აი ეს ისაა რომ დააჯდები ხმას რო გამოსცემს. ოხ. ჩვენი ანზორა არ ეშვება. მივხვდი უკვე რას ეშვება. ეს თაროში არის რა? კი ეს რა არის? სუპერ გლუ! ო წებო! რა შვება? ეს კამერა ცოტა ავწიო ზევით, აი ასე იყოს, რო არ შეგიშალოთ. კაი, ეხლა როგორც ხვდები, ეს რაღაცა უნდა ჩაუდოთ დივანში. და კაი, რა ხდება? მაცივარში ვნახოთ რა არის ზევით, მაცივარში არის. ვნახოთ. რაღაცა იპოვა. კვერცხი. Spells. კაი. ოხ, ისე მოდის. ანუ აი როგორც ხედავთ, აი ეს რაღაცა ღრუბელი არის ის, თუ რისი გაკეთება უნდა. ანუ მაგით მივხვდები თუ რისი გაკეთება უნდა. ეხლა ცოტა რაღაცები ვუყურე YouTube-ზე და ვიცი რომ აი ამ ანტენას შეგვიძლია რაღაცა გავუკეთოთ. ოხ, აქეთ მოდის. ეხლა სუპერ გლუ რა. ერთი პრანკი გავუკეთეთ, დაგვრჩა კიდე სამი. კიდე ერთი პრანკი ვიცი რაც გავუკეთოთ, იმიტომ ეს სუპერ გლუ რისთვის გვაქვს? იმისთვის გვაქვს, რომ აი ეს დავუწებოთ. ვსო, დავუწებოთ. ამ კვერთხით რამე კუხნაში იქნება. ოხ, ოხ, ოხ. ოხ, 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 დროზე, დროზე. ჩვენი ანზორა, არ ვიცი ანზორას რატო ვეძახი, მაგრამ აბა მიეწებება ეხლა, უყურეთ. აი ეგრე. მიხვდები მერე როგორ უნდა უყუროს ხევს. აჰა, ო აფეთქდა თუ რა არის? უკუშკა წავიდა. ეხლა ეს ისე უკან წავიდა. ამ ვიდეოში ვაპირებ სადღაც ორი ტურის გავლას. აქ რა ეწერა მიკროვეივზე ვერ წავიკითხე. X explode, დავაი. всё, კვერცხი აფეთქდება. აბა თუ აფეთქდა? ფეთქდება თუ აფეთქდა უკვე მაგას ვერ მივხვდი. ოპა, აი მიდის ჩვენი. და გავა თუ არა, ამათ დაუდებ იქ. დავაი. წავედი, წავედი დროზე. დაინახა ეს. ჩაუდო ეს, ჩაუდო. ვახ, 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 ვახ. ვახ, სად გადავრჩი? არა, სად დადიხარ? სად დადიხარ? შემთხვევით ზევით ავედი. კაი. ნუ ახლა მივხვდი რაც უნდა გავაკეთოთ. აქ ვიხედებით ეგრევე. ეხლა დავასპიდრანებ უცებ. აქეთ ვიხედებით, ეხლა აქეთ მივდივართ. გახსენი, აი ეგ. ავიღეთ. ეხლა სანამ ეს ადგება, ხო? გარისკო? რაც მინდა გარისკო. ეხლა გამოდი შენ ბუდი აქეთ. და აიღე ეს. დადე აქ. ეხლა ქვევით ჩამოდე. რა იყო, რა შვება? თუ მიხვდით რა შვება, კომენტებში დაწერეთ.. ეხლა ავაძევით ეს დაუწებოთ აქ. წევოთე. კვერცხი აიღე. წადი, წადი, ეგრევე ანტენა, ტელევიზორის ანტენა. ანტენა. აა, ეს ხომ მიეწევა. ეს მიეწევა. ჰა, კიდე აფეთქდა. ორი პრანკი ჩაგვეთვალა. ეს კიდე კვერცხიც იქნება ერთი პრანკი და ეს ტელევიზორის ეს ბაფთა მეოთხე. ანუ всё, ეს კვერცხი უნდა ჩავდო მარტო აქ. აძევეთ. აჰა, აფეთქდა. ჩადე, ჩადე. ო იყო. ღნაჩუმა პრანკები იცის. всё, ეხლა დავიმალეთ გარდერობში და ვუყურებთ. всё. აა, ესაც დაინახა. რაღაცა ის მოგვ ტროფი. აა, всё, გავიარეთ ეს ტური. რაღაც ტროფი მოგვ, საერთოდ რა არ ვერ ხვდება. ვახ. ვახ. აჰა. შემდეგი ტური. TV afternoon. Like every Sunday afternoon, we find the neighbor lounging around the front TV, drinking a pint or two. ანუ ზარმაცი ყავს რა, სულ წევს ყოველ კვირას და ღვინოს სვავს. მილას ლასებს აქეთ. ანუ მილას ლასებს კიდე აქეთ იქით რომ აიღოს ჯერ ერთი ბოთლი ღვინო, მერე მეორე, მერე მესამე. დავიწყეთ. ის ეგრევე როგორც ყოველთვის ტელევიზორთან ჩნდება. ჩვენც აქ ვართ. ეგრევე აქ ვნახოთ რა არის. არის ეს რო არის? Sawing wood. თვითონ თავი არ დავუსახოთ. აქ რა ხდება? აქ რა არის? Laxative dissolved in liquid. Dissolved. ტუალეტის ქაღალდი ავიღე. ერთი პრანკი ვიცი ტუალეტის ქაღალდით, აბა თუ იმუშავებს. აქ ფოსტაში უნდა ჩავუდო. არა, არ მინდა ეპიზოდის დამთავრება. აბა, ანუ მოიცა ცოტა უნდა განვანალიზდე რა შვება. ტელევიზორთან ზის, მერე მიდის ჭიქას იღებს. და всё. კაი, მაშინ სანამ ეს იქ არის. აუ, ამით მივხვდი რაც უნდა ვქნა, ეხლა ეგრევე ვუყურებდი ამ დივანს და მოვაჭრი იმ ფეხებს. აბა თუ იმუშავებს. კი, შვება. არა, უკან მოდის. სად ადი? ძალიან მალე დავსტარტე, ვერ მივხვდი რა მოხდა. ი რაღაცნაირი ძალიან ძნელი ის არის, ტარება, ვერ ვატარებ. ზევით ჩადის, ქვევით ჩადის. ეხლა დავაი, ეგრევე ეს გავჩხეკოთ. ონ არ ვიცი უჯრაში ამას რა უნდა. რაღაც ძალიან რაღაცნაირი მეზობელი გვყავს. ნუ მეზობელი რა, ანზორა. არ ვიცი ბიჭო, ეს რანაირად ვუქნა ისე რა. ვერ მოვასწრებ, შანსი არაა. თუ მოვასწარი აი ამის აღება, ამას ჩავუყრი ღვინოში. აიღე და ლაქსატივი ღვინოში ჩაუსხი. კაია. არ ჩამიცხია? ახლა ჩააცხა ჩვენი პრანკი, რასაც ვაკეთებთ სულ. აჰა, ორი პრანკი გავამზადეთ. ეხლა წავედით აქეთკენ და ეს უნდა მოუჭერათ რაღაცნაირად. მოვასწრებთ რა. ანუ ის კვერცხის დაინახა. წავედით. ჩავედით. ანუ რამდენი პრანკია ეს რა იყო? ამდენი პრანკი უნდა 1 1 2 3 4 5 6 პრანკი უნდა გავუკეთო. ვახ, აქ მოდის. იმას რო ჩავუყრი ქვევით მორბის. ახლა მივხვდი. ისე პრინციპში ხო ლოგიკურია. ანუ მოიცა, რო ჩავუყრი, ეგრევე გარდერობში უნდა ვიყო. იძლევით ავალუცებ ამ ფრენქებს და გავუკეთე. კვერცხი აიღე. კვერცხი ჩაუდე აქ. წადი ქვევით და ლაქსატივი ავუღოთ აქედან. სანამ იქით იქნება ის. მიდი, დრო მოგვცა, დრო მოგვცა. და ცოტა მაინც მოვუჭრათ ეს. არა, არ მაგ დრო, არ მაგ დრო, არ მაგ დრო. კი, დაიმალე მაინც. აა, ლაქსატივს ჩავუცხავ იმაში, სანამ იმას იზავს. სანამ იჯდება დივანზე. ნუ აფეთქებამდე არა მგონია რომ მივიყვანთ. ლაქსატივი ჩავუყარე. ლაქსატივი ჩავუყარე. აჰა, ეხლა ეგრევე მივდივართ ქვევით. დავაი. ჩავედით. კვერცხი არ ამიღია? აუ, კვერცხი არ ამიღია. კაი, ეხლა ავუღო კვერცხი. აჰა. არა? როგორ გამიხედქავი? სანამ ტუალეტში იქნება. დავაი, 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 დავაი. თან ღვინოს ასაღებად მიდის. მოუჭერით. შანსი არაა რომ მოასწრეს. უდი ცოტა დროზე ქენი რა. შო მზადაა? ნახეთ. ამხელა იმას ვერ არ მგონია რომ გაუძლოს. აა ეს ტუალეტის ქაღალდი. ეს ტუალეტის ქაღალდი ტუალეტში. აა გადაყირავდა ეს. და ტუალეტის ქაღალდს უყურეთ, ვაიმე საწყალი. ის ფრენქი, აა ტელევიზორი. ტელევიზორი, ანუ ესეც ნახა. აფეთქებამდე ავიდა. ესაც გავუკეთეთ. всё, მოვიგეთ. ანუ ანტენა გავაკეთეთ. გარდერობი, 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 გარდერობი. დაიტეხა წელი საწყალმა. მეგობრებო, კომენტებში დაწერეთ თუ გეცოდებათ. მაგრამ მე არ მეცოდება, გეუბნებით არ მეცოდება მე. ღნაჩუმა იცის რომ არ ეცოდება. კაი, შემდეგი ახლა რა გვაქვს აქ? რა ვშვებთ აქ? კვერცხი, აუ, კვერცხი აუფეთქე? მე სად ვზივარ? გარდერობში ვზივარ? ლაქსო. всё, ეს ტელევიზორის ესაც ვუქენით. ლაქსატივი ხო ავიღე? აუ, всё? აა, всё. ოკეი, всё, 6-დან 6 თრიქი. და birthday surprises. ესაც ვქნათ? კაი, ამასაც ვიზამ. მაგრამ სცამი ის ერთ ვიდეოში კაია. აუ, მოიცადეთ, არ წამიკითხია, არ წამიკითხია, უბრალოდ არ წამიკითხია. Neighbors, it's neighbors birthday. Oh, დაბადების დღე აქვს. He looks out and he celebrates with this happy day with his best friend himself. ანუ მოიცა, მეგობრები არ ყავს და თავის თავთან იმას შევება თავის დაბადების დღეს. He blows out the candle and wishes himself all the best. The quick peek into the letter. ანუ ელოდება რომ ვიღაცა მიულოცოს. ანუ მაგალითად თუ მიულოცებთ, აი, უბრალს ჩვენი ოხ, აქ მოვიდა! ანუ რა შვება, უბერავს, ჩამოდის ამას ნახულობს. ანუ რომ ანუ ასანც იღებს. უბერავს და რო უბერავს ეგრევე აქ ჩამოდეს. უი, რამდენი რაღაცა ვიპოვე, უყურეთ. ეს რა არის? Mouse trap-ი, მარკერ ფენი და დინამიტი! დინამიტი, აქ არის რამე? არაფერი არაა. ეს ტუალეტის ქაღალდი. ნუ ეს როგორც ყოველთვის ჩაუყარეთ. ეხლა მოიცა, ვფიქრობ ეხლა მარკერით რა ვქნა. მოიცა, ეს ხო არ მოვხატო ეს კარი. არა? მე ეხლა ჩამოვა ისევ აქ. ხო. ანუ მოიცა, აქ ზევით არის რამე. ეს სურათების მოხატვა ხო არა. რა მგონია იმ სურათების მოხატვა საათისა. არა, აქ ქვემოთ ხო არ არის. ეს რა სურათია? ეს რა ქალის სურათია? და მოიცა, აბა ცოტა. Use marker. აა, ხო! რას იპარები? მოხატე. და ის ჩავუდოთ აქ, აბა. კი, ვაი. ავიდეთ ზევით, ავიდეთ. არა, არა, შედი უკან, შედი. არა. მოიცა, ანუ პირველი იღებს სანთელს, მიდის უბერავს და ჩამოდის ქვემოთ. აქამდე მაქვს ძალიან ბევრი დრო. ეს მოხატე. ეს ჩაუდე. და აქ ნახე. და ტუალეტიც იმას ვუქნათ. ნუ აქ არაფერი არ იყო, ხო? არა, მაგრამ ტუალეტი. აგე ტუალეტი. What the? What the? What the? What? მოი სად მორბოდა? აა. ანუ მოიცა ეგრევე კაი ტაიმინგი უნდა მქონდეს ამაში, უყურე. ძალიან კაი ტაიმინგი უნდა მქონდეს. ანუ იქიდან აქ ჩამოდეს ქვევით. ანუ მაუს ტრაფი ახლა რომ ჩავუდო იქ ქვევით. ეგრევე გამოიქცევა, ანუ გარდერობში უნდა ვიჯდე რა, ეგ მარტო ჩემი ერთი ვარიანტია. მაგამდე ზევით ავალ და დინამიტს ვუზავ რაღაცას. ან ქვევით ხო უნდა ვაფეთქო რამე. დავაი, წავიდეთ. სუპერ დღნაჩვი აგენტი 7 7 0 0 7. ფრანკსტერ პლუს 5 მილიარდი. ადი ზევით ახლა. ან დინამიტის აფეთქვა ხო არ შეიძლება აქ რაღაც. მოიცა ტელევიზორი. არა? მოიცა use five რაღაც დავაჭირე შემთხვევაში. Use firework for birthday cake. არა. ეს რა არის? Look at the. მოიცა. ის რო აქ ჩავუდო. აა, ხო, მოიცა დინამიტი ჩავუდე. არა, ქვევით რატო ჩავედი? კარგი, ეს ბოლო ცდა. თუ ვერ გავიარე, შემდეგ ვიდეოში ვეცდები რომ გავიარო. წავიდე. ჩემი ვუდი სახელით დავამახსოვრე უკვე. მოხატე. ჩახედე. და წადი გარდერობში. აჰა. всё, სუპერ კილინგ რაღაცა. აჰა, ეს მოვადგინოთ. მიდის, ეს სურათი დაინახა. კიდევ უარესი. უფრო აფეთქ, აუ აფეთქეთ. ნუ იტეხავ წელს, ნუ. გასუფთავე. ახლა დაგაზე იქით. ჩემამდე ავალ ზევით. არა, ზევით არა, გვერდით ავალთ. და აი აქ დაველოდებით. სანამ ჩვენი მეზობელი არა, პრინციპში ქვევით ჩავალთ ჩვენ და აი ამ ტუალეტს გავუტენეთ. მაგრამ მოიცადე მერე აქ რა მოუნდება ტუალეტში? მეორე ჯერ იქნება აქ ეს რაღაცა. არა, მოიცა, ანუ ეგრევე კომბო უნდა გაგვეკეთებინა. გზევით რა, ანუ რა უნდა მექნა? მოიცა ორე წამოვნახო აქ თუ იქნება კიდე. არა ხო? არა. 1 2 3 4, ეს დინამიტი, მერე იქ კვერცხი. და მერე. კაი, აბა ვნახოთ. თუ არ გამოვიდა და მაქსიმალური არ ავიღეთ, შემდეგ ვიდეოში ვცდი. ადი ზევით, ადი ზევით. არა, პირიქით ზევით არ მინდოდა შენი ეს. კაი, აქ ადი ზევით. Survival candles. და ვუყურებთ როგორ აუფეთქდება ერთი ადგილი ჩვენ მეზობელს. ააფეთქებს ახლა თავის ტორტს. ბუმ! კიდე სამი ფრენქი იყო? კიდე სამი ფრენქი საიდან უნდა გავჩითო, რა გადავებეთ? აქ ჩვენი კვერცხი ტრადიციული. ვაიმე, ვაიმე. სად გადაუჩი, მეღადავებით? მოდი ჩაჰბერე. დავალოდებ სანამ ჩაჰბერავს და სანამ ჩავა. აა, ჩავიდა. Eject microwave. და ოთხი ფრენკი გვექნება. ოთხი ფრენკი გვექნება იქიდან, რა ქვია, ხუთიდან. აჰა. ხო, დასრულებად შეგვიძლია. კაი, შემდეგ სერიაში ვცდი, რომ უფრო იმას ვქნა, უფრო გავაუმჯობესო ეს. We are 65 ალბათ მარტო. კარგით, აბა მიულოცეთ ჩვენი დაბადების დღე ამ ჩვენ ანზორას. ამასობაში ჩვენ გავიარეთ სამი ეპიზოდი. ოღონდ მესამე კარგად არ ჩავთვალეთ, მაგრამ კაი, სამი ეპიზოდი გავიარეთ. კარგი შედეგია დავწყები იუთუბერისთვის ჩემი აზრით. ამასობაში ეს ვიდეოც მორჩა. თუ გინდათ ამ თამაშის გადმოწერა, აი ეხლა ეკრანზე ჩანს სახელიც, თვითონ მენიუმია გახსნილი. ამასობაში ეს ვიდეოც მორჩა და მადლობა ყურადღებისთვის.